Morgan. Morgan! Sander! Sander, Sander, ეკრანზე გამოვაჩინოთ ახლა მისამართი Facebook-ის გვერდის და ხალხს თქო რომ დაალაიქოს თუ რა კოტეს რაც მოვიდა კინახეს. კაცი დაგვილაიქეთ. დაგვილაიქეთ. სასწრაფოდ გახსენით Facebook-ი. შედით გვერდზე სახელად The Landmine და მოიწონეთ ის მომავალი კინონამუშევარი, რომელიც ქართულ რეალობაში დიდ გადატრიალებას მოახდენს. ეს ხომ არც ჰოლივუდია და არც კვირაში სამჯერ გვაქვს იმის საშუალება, რომ მსოფლიო დონის გუნდის შექმნილ ფილმებს ვუყუროთ. დრამაშურისტების ჟანრის ნამუშევარი ლევან ბახიას მეთაურობით იქმნება. ძალიან მალე კი დიდ ეკრანებზე სახელწოდება Landmine Goes Click, ანუ ნაღმი მოდის მოქმედებაში გამოჩნდება. იმედია რომ უნდა დაჯდე და ტალეთში არ უნდა გახვიდე, ეგეთი ფილმი გამოვადა. ისე ზოგადად ხო როგორც თქვი ტრილერია, ჟანრული ფილმია, რომელიც რაღაც კლასიფიკაციაში ჯდება. კერძოდ revenge ჟანრს ეძახიან, ანუ შურიზიების ჟანრის ფილმი არის, მაგრამ ვფიქრობ და ვცდილობ ყოველ შემთხვევაში ახლა რა თქმა უნდა და დარწმუნებული ვარ რომ გამომივა, რომ იყოს უფრო მეტი ვიდრე უბრალოდ რაღაცა რეგიტი ფილმი. It's about three people who are Americans who are ფილმი სამი ამერიკელი ადამიანის შესახებ მოგვითხრობს, რომლებიც კემპინგით მიდიან საქართველოში. ერთ-ერთი მათგანი დღეში დანახმულ მინას დაადგამს ფეხს. ცოტა ხანში, როდესაც ჰგონიათ, რომ ვიღაც მათ დასახმარებლად მოვიდა, სინამდვილეში ეს ქართველი მონადირე იქნება, რომელიც ძაღლთან ერთად მათ დაშინებას იწყებს. როდესაც სამივე სასიკვდილოდ მიატოვებენ, თავარი გმირი ისახავს ამოცანას, იპოვოს მონადირე, დაამარცხოს და თავი დააღწიოს საქაურობას. ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. ზემოთ ხსენებული კინონამუშევარი სარკე სტუდიოს პროდუქტია. ისტორია ამერიკელი ტურისტების გარშემო ვითარდება, რომელთაგანაც ერთ-ერთი ფეხს ნაღმზე დადგამს. ფილმის გადაღება თვითონ კომპანია დღესდღეობით ახორციელებს, შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ სარკე სტუდია. სარკე სტუდია საკმაოდ დიდი ისტორია და საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს საერთოდ პროდაქშენის მიმართულებით. სარკე სტუდიის გადაღებული არის ასევე 257 ფარენგეიტი და ზუსტად ამავე ჯგუფის მონაწილეობით მოხდა ცნობილი ფრანგული პროექტის ამზაფხულს, რომელიც განხორციელდა ფრანგებთან ერთად ქართულ ფრანგული პროექტი. როგორც უკვე აღნიშნეთ, Landmine Goes Click ქართულ-ამერიკული პროექტია, რომელშიც ცნობილ ქართულ მსახიობებთან ერთად ამერიკელი ვარსკვლავები მონაწილეობენ. ნამუშევარში მაყურებელი კოტე თოლორდავას, წარმოშობით ქართულ ჟურნალისტს და რეჟისორს ნანა კიგნაძეს, გიორგი ცაავას და ჰოლივუდოვ მსახიობებს სტერლინგ ნაიტს, სპენსერ ლოქს და დინ გეიერს ხილავს. კარგი ხალხია. კარგი ხალხი იმ ხრივ, რომ პირველ რიგში პროფესიონალები არიან და ყველამ იცის თავის საქმე, ყველამ იცის თავისი ფუნქცია და ამ ფუნქციებს ასრულებენ ხუთიანზე. პირველი უცხოური პროექტი არ არის ჩემთვის და ძალიან მსიამოვნებს, რომ ქართველები აკეთებენ ამას,
ძალიან სიამოვნებს, რომ უკვე ვართ ისეთ დონეზე, რომ როგორც მსახიობის მხრიდან გეუბნები, ანუ მე ვგრძნობ თავს კომფორტულად, მე ვგრძნობ თავს სრულყოფილად, მე მექცევიან ისე, როგორც უნდა მოექცნენ მსახიობს, მაფასებენ, თავზე მევლებიან და ამისთვის დიდი მადლობა აი ყველას აბსოლუტურად. თამამად გეტყვით, რომ მსგავსი შემართებით არც ერთი ქართული გადამღები ჯგუფი არ გვინახავს. 257-ის ავტორების ახალი პროდუქტის შექმნა ბირთვის შეიწყება. ულამაზესი ტერიტორია იდეალური ადგილი აღმოჩნდა იმისთვის, რომ სარკე სტუდიოს ნახმი მოქმედებაში მოეყვანა. ადგილი ძალიან მაგარია, ძალიან ლამაზია. მთელი ჯგუფი მაგარი აღფრთოვანებული ვართ. ეხა აქეთ აგიხსნით, აქეთ გვიდგეს ტექნიკური მანქანები და მოგიყვებით, ვეცდები კონკრეტულად აგიხსნათ სად რა არის და რა ხდება. აი ამ მანქანას, ეს არის სტარვაგონი, ეგრეთ წოდებული. უკაცრავად. მესმის და რაღაცა ჩაწერა მაგრამ აქ ჩამოდიან შეშვენებისო ჩვენი მსახიობები, ან ძალიან რო დაიტვირთებიან და შემდეგ ისვენებენ. ეს ადგილი როდესაც ნახეთ, ნუ შემდეგ რა თქმა უნდა ნებართვები ავიღეთ საერთოდ გარემოს დაცვიდან, კრიმინალური პოლიციიდან, საპატრულო პოლიციიდან, გამგეობიდან და ნუ თვითონაც გამოთქვის სურვილი დახმარების და რომ მოუყევით რას და როგორ ვაპირებდით, მოკლედ გვეხმარებას უყველა. აი ნახე რა ადგილას ამოდიორთ. აბა გადაიხედე. ლოკაცია შერჩეულია, გადასაღები მოედანი უბრალოდ გალაქტიკაც მზადა და სარკე სტუდიოს ჯგუფიც მუშაობას იწყებს. როგორც უკვე აღნიშნეთ, ფილმის გადაღებები ბირთვში იმართება. ქართველი მსახიობების გვერდით მთავარ როლებს ამერიკელები სტერლინგ ნაითი, სპენსერ ლოკი და ავსტრალიელი დინ გეიერი ასრულებენ და თუ გგონიათ, რომ რომელიმე მათგანი ვარსკვლავური დაავადებითაა შეპყრობილი, ძალიან ცდებით. სულ რომ არაფერი ჰოლივუდელი სტარები ქართულმა სტუმართ მოყვარეობამ, ბუნების სილამაზემ და გადამღებმა ჯგუფმა მოხიბლა. She expected the world, but it flew away from her reach. So she ran away in her sleep and dreamed of para, para, paradise, para, para, paradise, para, para, paradise. Every time she closed her eyes. Gamarjoba, me I'm Kriya Sterling and you're watching Music Box. Approached by some really great people, Levon and Irakli. აქცელიან კარგმა ადამიანებმა, ლევონმა და ირაკლიმ დამირეკეს და საქართველოსში მომიწვიეს. მითხრეს ასეთი და ასეთი სცენარი გვაქვს და გადახედეო. მე სულხარი ძალიან მომწონს თქო. მე მითხრეს გადაღებები საქართველოსიაო. გამიხარდა, მთელი ჩემი ოჯახი ამერიკის შტატ ჯორჯიაში ცხოვრობს, მაგრამ ბოლოს ამიხსნეს რაზეც იყო საუბარი და ეს კიდევ უფრო მეტად გამიხარდა. და აი აქ ვარ, გავგიჟდი ამ ადგილებზე, ამ ხალხზე და ოჰ, სამზარეულო ძალიან გემრიელი გაქვთ. Food's really good. Hey, this is Spencer Locke and you're watching Music Box. საოცრად სტუმართ მოყარე, თბილი და კეთილი ხალხია. მეგობრულად გიყვებიან ისტორიას, გაჩვენებენ სხვადასხვა ადგილებს, გაცნობენ სამზარეულოს. რაც მთავარია, ჩემი ცუდი ქართული არ აღიზიანებთ და მეც ვცდილობ, რომ კარგად ვისწავლო. I know, Madaloba. I know I love saying
Gamajoba, go go. Hey girl. უკვე აღნიშნეთ, რომ ფილმში ძირითადი ისტორია ტურისტების გარშემო ვითარდება, რომელთაგანაც ერთ-ერთი ფეხს ნაღმზე დადგამს, ის და მისი შეყვარებული კი რეინჯერის ტერორის მსხვერპლი ხდებიან. But I think it's what he plans is pretty harmless, but it ends up, you know. ის რასაც ჩემი გმირი გეგმავს, ნამდვილი რევანშია, მაგრამ საბოლოოდ სრულიად განსხვავებულ სიტუაციაში ხვდება. სადაც არ იცის, როგორ უნდა მოიქცეს. ჩემი აზრით, მას მერე რასაც ის გადაიტანს, ბოლომდე ვერ ხვდება თუ რამ ხელაზიანის მიყენება შეუძლია თავისი მეგობრებისთვის. Realizes the extent of hurt that he is going to cause them. How you doing? My name is Dean Guy and you're watching Music Box. ის არ გაგკვირვებია, რომ სახიფათო სცენების გადაღებები კასკადიორის გარეშე არ მიმდინარეობს. მაგალითად, კადრში სპენსერ ლოკის კლდეზე ერთი ჩამოსრიალება დუბლიორი გოგონას მუხლების ფასი დაჯდა. This there was stunt going scratched up. I was the one just down. დუბლიორი გოგონა კინაღამ დაილეცა. მე მუხლის ჩოქებზე ვიდექი და ვითომ ვიტანჯებოდი. ამ დროს არაფერი მჭირდა და გრძელი შარვალი მეცვა. რამდენიმე წამით ვინატრე მის მაგივრად მეყოფილიყავი, მაგრამ ეს ხომ კინოინდუსტრიაა. It's kind of the movie biz, I guess. უცხოელი მსახიობები არ გეცნობათ შეგახსენებთ. სტერლინგ ნაიტს მაყურებელი გრეის ანატომიის რამოდენიმე ეპიზოდიდან და კიდევ უფრო ადრეულ ასაკში ჰანა მონტანაში შესრულებული როლით იცნობს. სპენსერ ლოკს პოპულარობა რეზიდენტ ევილმა მოუტანა. აიდინ გეიერი კი წარმოშობით ავსტრალიელი რაგბის მოთამაშე და მუსიკოსია, რომელსაც პირველი საჯარო აღიარება ერთ-ერთ მუსიკალურ შოუში მონაწილეობა მოუტანა. Make sure you pee before you walk in the theater. It's I think სანამ ფილმის ყურებას დაიწყებთ, აუცილებლად მოითავეთ საქმე საპირფარეშოში. ჩვენ მაყურებელს დავშოკავთ. დარწმუნებული ვარ, რომ მათ სიუჟეტი ჩაითრევთ და როდესაც დაძაბულები ისხდებიან სავარძლებში, ადგომა აღარ მოუნდებათ. ვიცი, რომ მათთან ეს დიალოგი გვექნება. Kind of battle with the audience while they're watching. It's more like on the edge. ის უფრო დაძაბულობა ვიდრე შიში. ეკრანზე არანაირი საშინელება არ გამოხდება, მაგრამ თლიანი სეანსის განმავლობაში ნერვიულობ იმაზე, თუ როგორ გაუმკლავდებიან საშინელ სირთულეებს პერსონაჟები. და შეხება ფილმის ქართულ ნაწილს. ბოროტი რეინჯერის როლს გიორგი ცაავა ასრულებს. ფილმში ასევე კოტე თოლორდავას და ნანა კიკნაძის ოჯახური წყვილი გვხვდება, რომელთა ქალიშვილის როლს დამწყები მსახიობი ელენე ბეზარაშვილი ასახიერებს. საკმაოდ ძნელი სცენები არის, აი კოტე თოლორდავა არის ერთ-ერთი ცენტრალური პერსონაჟი ამ ფილმის. მისი ოჯახის წევრებს თამაშობენ ნანა კიკნაძე და ელენე ბეზარაშვილი, 14 წლის გოგოა და საკმაოდ ნიჭიერია და საკმაოდ კარგად გამოსდის. გიორგი ცაავაზე არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ არის და უკვე გადავიღეთ და აი სხვათა შორის გიორგი ცაავა საერთოდ ინგლისური არ იცის. საინტერესო ექსპერიმენტი გამოგვივიდა აი დაკავშირებასთანაც არ დაკავშირა. რა თქმა უნდა, მან ისწავლა ტექსტები და რაღაცა და ჩვენი სცენარისტი პრინციპში მის ყურში იჯდა პატარა მიკროფონით რა და იქიდან ეხმარებოდა ინგლისურს და ამან მის აი ამ პერსონაჟს რაღაცა ძალიან საინტერესო ხიბლი მისცა. Landmine Goes Click ეს ფილმის პირობითი სახელია, რომელიც ჯერჯერობით ქართულად ასეჟღერს. ნაღმი მოდის მოქმედებაში. მიუხედავად იმისა, რომ ლევან ბახიამ შვილობილისთვის დაბადების მოწმობაში ჩასაწერი სახელი ჯერ ზუსტად ვერ შეარჩია, ის ნამდვილად იცის, რომ ნამუშევარი მსოფლიო მაყურებელზეა გათვლილი და რომ ნაღმზე ფეხის დადგმის შემდეგ მომხდარ ისტორიას ძალიან ბევრი ადამიანი ნახავს. ასე იგი, ლაშქრობის დროს ამერიკელი ტურისტი დაადგავს ნაღმზე ფეხს და მას და მის girlfriends ატერორებს მონადირე და ძაღლი. დაიწყო და არის ამერიკული პროექტია, ამერიკელ პროდიუსერებთან ერთად არის ამერიკული ბაზრისთვის არის, უბრალოდ საერთაშორისო ბაზრისთვის არის და Landmine Goes Click. ძალიან კარგად ჟღერს და ეფექტურია და ამან უკვე საკმაოდ ბევრი პოზიტივი მოიტანა და ქართულად ალბათ გამოდის ესე, რომ ნაღმი მოვიდა მოქმედებაში. დიდ
გადიშანსია ნამუშევარი To Be Continued ის ფორმატში დასრულდეს, თუმცა ჯერ წინ იმ ფილმის შეფასებაა, რომელიც არაჩვეულებრივ გადამღებ ჯგუფთან ერთად იქმნება. გუნდი უკვე დიდი ხანია ბირთვის გამოემშვიდობა და მომდევნო ლოკაციაზე გადავიდა. ჩვენ კი Landmine-ის Facebook-ის გვერდს თვალს აქტიურად ვადევნებთ და ალბათ ძალიან მალე მომავალი სენსაციური ფილმის გამოსვლის თარიღსაც აქედან შევიტყობთ და თუ ლაიქებს არ დაიშურებთ, სიახლეებს თქვენ შეგატყობინებთ.